ურთიერთობის 20 წლის ქრონიკა ერების კავშირებიდან ქვეყნების კავშირებამდე. საბჭოთა კავშირში აპატიმრებენ ებრაელ ლიდერებს, რომელთა სურვილია ისტორიულ სამშობლოში დაბრუნება. სოფლიო აქციის Let My People Go's ერთ-ერთ ცენტრალურ ღონისძიებას ისრაელში არიელ შარონთან ერთად აწყობს ახალგაზრდული კავშირის ლიდერი იციკ მოშე. ჯერ კიდევ ეგრეთ წოდებული რკინის ფარდის პერიოდში იციკ მოშე ხელმძღვანელობს სვანეთში წყალდიდობის დროს დაზარალებულთათვის დახმარების აქციას. საბჭოთა კავშირში გრძელდება ანტისემიტური და ანტიებრაული აქციები, იწვის ებრაული დროშები. 1990 წელს საბჭოთა კავშირში ებრაული სააგენტოს პირველ ოფიციალურ წარმომადგენლად იციკ მოშეს ირჩევენ. სოფლიო ებრაული პარლამენტის სოხნუთის წარმომადგენელი არის პირველი საერთაშორისო წარმომადგენელი ჯერ კიდევ არა დამოუკიდებელ საქართველოში, რომელიც ფაქტიურად ასრულებს საზოგადოებრივ და მსოფლიო ებრაელობასთან დიპლომატიურ მისიას. აწყობს პირველ საერთაშორისო კონგრესს თბილისში, არწმუნებს მსოფლიო ებრაელ ლიდერებს, რომ საქართველოში უნდა შეიცვალოს მუშაობის ფორმატი და ალიის გარდა მსოფლიო ებრაული სააგენტოს მიმართულებაში გაჩნდეს ახალი დევიზი: საქართველოს, ისრაელის და მსოფლიო ებრაელობის დაკავშირება. იმ დროისათვის მეტად მძიმე მდგომარეობაში მყოფ საქართველოში ტარდება ასობით საქველმოქმედო აქცია. Unrest and wars in Georgia. Withdrawal of Jews from Abkhazia. სოფლიო ებრაული სააგენტოს ინიციატივით იწყება პირდაპირი ფრენები ისრაელის მიმართულებით. იხსნება საელჩო. სოფლიო ებრაული სააგენტოს სოხუთის სახელით მოგიროთოთ ისრაელის სახელმწიფოს დამოუკიდებლობის 84 წელი. ამ თვეში ხელი მოეწერება საქართველოს ავიაციის ისტორიაში პირველ სახელმწიფო ხელშეკრულებას ისრაელსა და საქართველოს შორის საერო მიმოსვლის შესახებ. ივნისის დასაწყისში საქართველოს და ისრაელის შორის დამყარდება დიპლომატიური ურთიერთობა. 1996 წელს იციკ მოშე, ებრაული სააგენტოს წარმომადგენელი მოსკოვში, ტოვებს ებრაული სააგენტოს ამ მაღალ თანამდებობას და აფუძნებს თბილისში საქართველო-ისრაელის ბიზნეს პალატას. ისრაელის პრესა მას 500,000 ებრაელის დაბრუნების არქიტექტორად მოიხსენიებს. იწყება მსოფლიოში წამყვანი ინვესტორების მოზიდვა. კულტურის სფეროში კავშირები მყარდება ისრაელთან, საფრანგეთთან და ამერიკასთან. გამოდის 12 კომპაქტ დისკი ქართველი მომღერლების შესრულებით. საქართველოში არსებული კორუმპირებული და ბიუროკრატიული რეჟიმის პირობებში ინვესტორები საქმიანობის დაწყების შემდეგ ტოვებენ ქვეყანას. 2003 წელი, ახალი იმედები. იციკ მოშე უკვე ბიზნეს პალატის ფორმატში აწყობს პრეზიდენტის ვიზიტებს ისრაელში, ამერიკასა და თურქეთში, ეგიდით დავუბრუნოთ ისრაელს ლიდერობა ქართულ ეკონომიკაში. ამერიკაში ეწყობა შეხვედრა Conference of Presidents, ყველაზე გავლენიან მსოფლიო ებრაულ ორგანიზაციებთან. ჩაიდო 250 მილიონი დოლარის ინვესტიცია, რომ არა კრიზისი, ეს ციფრი გაიზრდებოდა 1 მილიარდამდე. 2008 წელი, მსოფლიო კრიზისი და რუსეთ-საქართველოს ომი. საქართველო-ისრაელის ბიზნეს პალატა ისრაელის მთავრობასთან ერთად მკურნალობს 22 დაჭრილ ჯარისკაცს ისრაელში. ზოგს თავისი ფეხით შეუძლია გადაადგილება, ზოგს მხოლოდ საკაცით. აეროპორტში ყველას სასტრაფო დახმარების მანქანა წაიყვანს, შემდეგ თვითფრენავი. თელავივში უკვე ღამია, მაგრამ ებრაელი ექიმები მზად არიან. ჯარისკაცები ისრაელში საქართველო-ისრაელის ბიზნეს პალატის ინიციატივით იმკურნალებენ. 20 წელი უყურებს საქართველო-ისრაელის ურთიერთობებს. ასეთი განწყობა ისრაელში, როდესაც იყო ყოველი სამინისტროს წარმომადგენელი. და თქვენ ხედავთ ამ ხალხს, როგორი სიყვარულით აკეთებენ ამ ყველაფერს. მე დღეს დავინახე, რომ ეს არის უკვე საქართველო-ისრაელის ურთიერთობა. ისრაელის საავადმყოფოებში 20-ზე მეტი ქართველი ჯარისკაცი მსოფლიოში ერთ-ერთ საუკეთესო სამედიცინო მომსახურებას მიიღებს. ქირურგია, მიკროქირურგია და პროთეზირება მხოლოდ სამედიცინო ტერმინებია. ხშირ შემთხვევაში ებრაელმა ექიმებმა ქართველი ბიჭებისთვის სასწაული უნდა მოახდინონ. 20 წლის განმავლობაში იციკ მოშე ცდილობს ტრადიციული ქართულ-ებრაული ურთიერთობები გადაზარდოს ახალ, გაცილებით უფრო საინტერესო ქვეყნებს შორის საქმიან კავშირებში.
Ბოლო ორი წელი პოსტკრიზისულ პერიოდში ბიზნეს ბალატის საქმიანობა მიმართულია ტურიზმის განვითარებისაკენ. 2010 წელს 80%-ით გაიზარდა ტურისტების რაოდენობა ისრაელიდან. იციკ მოშეს აღიარებენ ერებს შორის დამაკავშირებლად. მომავალ წელს საქართველო-ისრაელის ბიზნეს პალატა, რომლის ხელმძღვანელობით მიმდინარეობს ისრაელის კვირეული, საელჩოსთან ერთად აპირებს საქართველოს კვირეულის ჩატარებას ისრაელში. ერები, რომლებსაც აქვთ შენების ტრადიცია. ქვეყნები, რომლებმაც სისხლით და შრომით მოიპოვეს დამოუკიდებლობა. საქართველო-ისრაელის ბიზნეს პალატა. ურთიერთობები გრძელდება.